დღეს ჩვენ დავასრულეთ მუშაობა პრაიმერის წესებზე, ეგრეთ წოდებული პრაიმერის კოდექსზე. გარდა ამისა, ჩვენ ვამბობთ, რომ პრაიმერი ღია იქნება მონაწილეობისათვის ყველა სხვა სუბიექტისთვის. დღეს იყო პრაიმერის მოსამზადებელი სამუშაო ჯგუფის შეხვედრა, რომელიც უკანასკნელი თვენახევრის განმავლობაში ინტენსიურად მიმდინარეობს. ამ ჯგუფის მონაწილეები არიან ის პოლიტიკური პარტიები, ვინც თანხმობა განაცხადეს და შემოუერთდნენ პრაიმერის ჯგუფს. დღეს მაგალითად ესწრებოდა მომავლის პარტიის წარმომადგენელი გია მაისაშვილის პარტიის, ასევე ვეტერანთა პარტიის და გია ბერძენაძის და არასამთავრობო ორგანიზაციები. დღეს ჩვენ მოწვეული ვიყავით ერთ-ერთ სამუშაო შეხვედრაზე. რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაცია ესწრებოდა ამ შეხვედრას. ჩვენ ვფიქრობთ, რომ მონაწილეობას მივიღებთ პრაიმერებში, ვიქნებით ამ შემთხვევაში დამკვირვებლის სტატუსით ვიმოქმედებთ.